მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო. ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს აროს გაშლა. და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. ძალიან ჩამოცხა. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. არ დაიჯერებთ ისეთი რამე მოხდება. ნახოთ აბა. ისეთი რამე, რა არის ეს ისეთი რამე? ნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს არო თქვენთვის. განწყობილი ვარ ძალიან პოზიტიურად. უნდა იყოს კარგი ინფორმაცია თქვენთვის. რაღაც ესე მგონია. თვითონ ოშო ძენ ტაროც ესეთია, რომ პოზიტიური ინფორმაცია აქვს ყოველთვის თქვენთვის და ეხლაც პოზიტიური ინფორმაცია იქნება. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. ვიდეოს ბოლოს მოგაწოდებთ პროგრამას ტაროს არკანებისგან შემდგარს. ეს პროგრამა იქნება როგორც თქვენი გზამკვლევი უახლოეს დღეებში, სიტუაციებში, რა სიტუაციასაც ელოდებით მომავლიდან. ესე იგი, არ დაიჯერებთ ისეთი რამე მოხდება. ნახოთ აბა, რა არის ეს ისეთი რამე, რაც ტარო მიცის და ჩვენ არ ვიცით. აბა ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ახლა ვინც მიყურებთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. ნახოთ აბა, ვის ინფორმაციას დაუკავშირდება ტარო, ვის ინფორმაციას მომაწვდის. დავიწყეთ. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ჩაიფიქრეთ თქვენი აი რაღაცა სამომავლო გეგმა. ეს შეიძლება იყოს პირად საკითხებთან დაკავშირებული, შეიძლება იყოს სამსახურთან დაკავშირებული, ნუ რასთანაც არ უნდა იყოს დაკავშირებული, ჩაიფიქრეთ. ჩვენ მაინც ზოგადად ვისაუბრებთ აი რაღაცაზე, რასაც თქვენ არც კი ელოდებით და არც კი დაიჯერებთ ისეთი რამე მოხდება. აბა ვნახოთ. ჯერ წარმოდგენაც რომ არ გაქვთ. აბა ვნახოთ. ჯერ ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ტარო თქვენ სიტუაციას. აბა ვნახოთ, თქვენი სიტუაცია ვნახოთ. რა სიტუაციაში იმყოფებით? რა სიტუაციაში იმყოფებით? აქ შანს ადამიანი, რომელსაც აქვს შანსები, რომ უკეთესად იყოს. ის იბრძვის რაღაც თავისი იდეალებისთვის, იბრძვის და რომ არა, აი რაღაც ესეთი გარე-გარე ადამიანები, ხელისშემშლელები, თქვენ უფრო მეტი წინსვლა გექნებოდათ ყველაფერში. უფრო მეტი ბედნიერება გექნებოდა და უფრო მეტი იღბალი გექნებოდათ. შეიძლება იყოს აი ეს ადამიანები, აი ეს ადამიანები თქვენთან შედარებით, რომ ჩანან აი ძალიან დაბალ დონეზე, ხო? აი ეს ყველანა წვრილფეხობა, აი ეს წვრილფეხობა ძალიან გიშლით ხელს. თქვენ ლიდერი ხართ აი ამ ბრბოში, ასე ვთქვათ. ამ ბრბოში, რომელიც თქვენ გიშლით ხელს ბედნიერების მოპოვებაში. აქ შანს თქვენი ჰარმონიზირება. თქვენ გწამთ სამყაროს არსებობის. შეიძლება მედიტაციის ტექნიკასაც ფლობთ, არ არის გამორიცხული. აბა ნახოთ ახლა ხელისშემშლელი ფაქტორები თქვენთვის. თქვენი ხელისშემშლელი ფაქტორები, აი ამ გზაზე, რა გზასაც ადგეხართ. ნუ თქვენი მიზანდასახულობა ჩანს, ხუთიანი ჩანს, ცეცხლის ხუთიანი ენერგიებით. ნუ გაქვთ, აშკარად გაქვთ პოტენციალი. აშკარად გაქვთ პოტენციალი, რომ მიაღწიოთ თქვენს დასახულ მიზანს. შემდეგ, აი ნახეთ, ორიანი, რაღაცის დასაწყისი, რაღაცა იწყება თქვენს ცხოვრებაში. შეიძლება ის იყოს ახალი ურთიერთობა, შეიძლება ის იყოს ახალი საქმიანობა. ორიანი. მაგრამ ჯერ ვერ ვხედავთ ჩვენ აი რაღაც ნაყოფს. გესმით, რაღაც ახალია დაწყებული, ნაყოფს ჩვენ ვერ ვხედავთ ჯერ. რომ აი რაღაცა შედეგი დავინახოთ.
მაგრამ დასაწყისი არის ძალიან კარგი. კარგი ნიადაგი აქვს და კარგად შემზადებული ხართ აი ამ პროცესისთვის. ეხლა ვნახოთ ეს როგორ განვითარდება ეს ამბები. ვიღაც ადამიანია, ვიღაც ადამიანი გიყურებთ პირდაპირ ხელებში, აი ფინანსებში პირდაპირ, აი ცხვირს ყოფს. შეიძლება ეს ფინანსები იყოს, შეიძლება თქვენი პირადი საკითხები, პირადი ცხოვრება იყოს, აი პირდაპირ ცხვირს ყოფს, ძალიან ცუდად, ძალიან უშნოდ, ძალიან უხეშად ერევა თქვენ საქმეში. გაიხედეთ, გამოიხედეთ, ასეთი ვინმე არ ყავთ გვერდით. ჩანს აი აქ ადამიანი. მე მგონი ეს უფრო ფინანსებთან დაკავშირებით უნდა იყოს ეს. აბა ნახოთ რა უნდა ამ ადამიანს თქვენთვის. რა უნდა ამ ადამიანს თქვენთვის? სამყარო ჩამოგაშორებთ ამ ადამიანს. მოხდება ისე რომ ჩამოშორდება. შავი და თეთრი ენერგიები. შავი და თეთრი ენერგი თქვენ დაინახავთ, ესე იგი გზადაგზად დაინახავთ, აი ძალიან ისე ნათლად დაინახავთ დამაბრკოლებელ რაღაც ბარიერებს. ნახეთ, ჩემო კარგო, ბატონო თუ ქალბატონო, არ ვიცი მე ვინ ხართ თქვენ. აქ ჩანს პაჟის არკანი. და ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ რაღაცას ახალს გაიგებთ, იცით? ახალს გაიგებს, რომელიც ძალიან დაგეხმარებათ თქვენ რაღაც შემდეგი ნაბიჯების გადადგმაში. რაღაც ახალს გაიგებთ, შეიძლება ახალი ინფორმაცია გაიგოთ, შეიძლება ახალი ნაცნობობა იყოს თქვენ ცხოვრებაში. გამოცდილების მიღება ჩანს. ეს გამოცდილების მიღება დაკავშირებულია აი რაღაც წარსულში თქვენი ნაბიჯების, თქვენ გადადგმულ ნაბიჯებს, რაც მოყვა შედეგები, გესმით? აი ამ შედეგების საფუძველზე თქვენ ჩანხართ როგორც გამოცდილი ადამიანი. ეს არ იყო ძალიან ისეთი ტკბილი გამოცდილება, მინდა გითხრათ, ეს იყო ტკივილიანი გამოცდილება. ტკივილიანი, რომელიც თქვენ ძალიან ჩაგრჩათ გონებაში, გულში და ხშირად უბრუნდებით ხოლმე აი ამ ფიქრებს. ეს მოხდა გაუშვით წარსულში. თქვენ ეხლაც გეფიქრებათ და იმიტომ ამოდის ეს. იმიტომ ამოვიდა. ეხლაც გეფიქრებათ. შეიძლება იცით რა არის? აი ამ წარსულის რაღაცა კუდებია კიდე, ვიცით? რის გამოც თქვენ ამის გამო პასუხს აგებთ თუ რაღაც აი ამ დაგვარი რაღაცა. აი ამ განსაცდელის კუდებია კიდე შემორჩენილი, ნიშნები. რაღაცა კვალია დატოვებული თქვენს ცხოვრებაზე. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს შეცვალოთ თქვენი ცხოვრება, თქვენი სურვილისამებრ. არ გაწყობთ ეს გზა, შეცვალეთ კურსი. შეცვალეთ. თუ გაწვალებთ ეს გზა, ხო, ესე იგი ეს თქვენი გზა არ არის. და ამიტომ უნდა შეცვალოთ. ბედის წერა მარტო ერთ გზას არ გვაჩვენებს. არის მრავალი ვარიანტი, მრავალი გზა არის. ჩვენ გვაქვს უამრავი ვარიანტი, რომ ამოვარჩიოთ და აი რომელიმე ვარიანტით ვიცხოვროთ. ერთი რამე დაიმახსოვრეთ, თუ ჩვენ ცხოვრება გვაწვალებს, ეს არ არის ჩვენი გზა. აი უბრალო რაღაცა. ეს არ არის ჩვენი გზა. ამიტომ უნდა შეცვალოთ კურსი. და უნდა ეცადოთ, რომ მოირგოთ, გესმით, მოირგოთ ესა თუ ის გზა. ჭეშმარიტად ჩვენი გზა თუ მიაგდენით თქვენს გზას, ხო, ამდენი დაბრკოლებები არ გექნებათ და ამდენი ბარიერები და ამდენი წინააღმდეგობები. უბრალოდ აქ ჩანს გამოცდილების მიღება. თქვენ ეტყობა რაღაცა გზიდან აცდენილი იყავით და აი ეს რაღაცა ძალიან მტკივნეული გამოცდილება მიიღეთ. შემდეგ ეხლა ჩანს თქვენი მდგომარეობა ციფრის 4-იანი, როცა ადამიანი თავის თავს აკვირდება, გადაფასებებს ახდენს და იცით რა არის, აი უარყოფით უშვებს, დადებით იტოვებს. წმენდა ხდება, წმენდა თქვენი გონების და თქვენი აზრების წმენდასთან ერთად გაიწმინდება თქვენი სხეულიც, ფიზიკური სხეული. ესე იგი, ჩვენ საუბრობთ, არ დაიჯერებთ ისეთი რამე მოხდება, ხო? მივიდეთ ახლა იქამდე. მომავლიდან რა მოდის თქვენს ცხოვრებაში? მომავლიდან, ესე იგი, ეს ჩვენ ვისაუბრეთ.
ვისაუბრეთ ჩვენ ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა, ხო? ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა როგორია? კი ბატონო. ეხლა ვნახოთ მომავლიდან რა მოდის თქვენთვის. ამ აი გაგაოცებთ, რომ წარმოდგენაც არ გაქვთ. აბა ვნახოთ, რა შეიძლება იყოს. თქვენს თვალწინ ვჩეხავ დასტას და თქვენს თვალწინ ვიღებ და გაჩვენებთ, რა თქმა უნდა. ისე გამოცდილების მიღება ჩანს, როგორც აი გამოცდილი ადამიანი, რომელიც ფიქრობს, აი ამ წარსულიდან ვერ გამოსულა. კი ბატონო, ჩანს ისევ იგივე რაღაც კარგი რაღაცა და გაჩვენებთ ამ ყველაფერს კარგ რაღაცას. წარსულიდან უნდა გამოხვიდეთ აუცილებლად. თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება. თუ წარსულიდან გამოხვალთ, აი თუ წარსულის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. წარსულის ფიქრები. გამოდით აქედან, გამოდით. წარსულის ფიქრების წვეობაში იმყოფებით. თუ თქვენ წარსულიდან არ გამოხვედით, მომავალი როგორ უნდა შემოვიდეს? წარსულით არის დაკავებული თქვენი დღევანდელი გონება. აბა ვნახოთ. გეუნებით, პოტენციალი გაქვთ ძალიან დიდი. უბრალოდ თქვენ თვითონ ნუიბლოკავთ თქვენს თავს. ნუიბლოკავთ თქვენს თავს აი ამ რაღაცა დეპრესიულ სტრესული ფიქრებისგან. ჩვენ ყველას გაგვივლია რაღაც ისეთი სტრესული მდგომარეობა, სანერვიულო. სად არის ისე, რომ ისე ქონდეს ადამიანს ცხოვრება, რომ ყოველთვის იცინოდეს და ყოველთვის ბედნიერი იყოს? ამაზე არ არის. ვნახოთ. დადგება დრო თქვენ ცხოვრებაში, როცა დაივიწყებთ თქვენ ამ წარსულს, უფრო სწორად რაღაცა დრო ყველაფრის პურნალია და გადაფასებას მოახდენთ თქვენ ამ წარსულიდან, გამოყოფთ რაღაც თქვენთვის სასიკეთო რაღაცებს, გესმით? აი სასიკეთოს გამოიყენებთ ამას სამომავლოდ. აი ნახეთ, თითქოს ბორკილები გადევთ თქვენ და თქვენს წინაშე იქითკენ გიცოსების მიღმა ჩანს ცისარტყელას ფერები, ცისარტყელას ბედნიერი ფერები ჩანს. თქვენ ამას ამჩნევთ, თქვენ ამას გრძნობთ, მაგრამ რაღატომღაც არ გინდათ გამოსვლა. თითქოს აი ამ წარსულის ფიქრებში ამჯობინებთ ყოფნას და ტკბობას. რაღაც ერთგვარად ტკბობაში ხართ თითქოს, რა ხიბლში ხართ რაღაც ესე. და არაფრის მომტანი არ იყო ეს წარსული. არაფრის. კიდევ და კიდევ გამაფრთხილებელი არკანი შემოკარგო, გაფრთხილებთ, რომ თქვენ თუ არ გამოხვედით წარსულიდან, აი ამ წარსულის ფიქრებში, აი ესე ჩამოჭკნებით და ჩამოდნებით და გავა ეს ცხოვრება. ისედაც ძალიან სწრაფად გადის ყოველი დღე. გონება გასასუფთავებელი თქვენი, გამაფრთხილებელი არკანი, რომ იგივე შეცდომა არ დაუშვათ. პიროვნება იყო თქვენ ცხოვრებაში, რომელიც თავს გაჩვენებდათ ძალიან ისე მოციყვარულე და თქვენს გარდა რომ სხვა არავინ არ ყავდა, მაგრამ ამ პიროვნებისგან თქვენ დიდი გულის ტკივილი გაქვთ. დიდი გულის ტკივილი და შეიძლება ამ პიროვნებამ აი კიდე გრძელდება. ეს იყო ცხოვრება ბძოლა. ისევ წარსულს კითხულობს, ისევ წარსულს კითხულობს, რამდენთაც თქვენი ფიქრები უფრო წარსულისკენ არის. მოდით, მომავლისკენ იფიქრეთ, იქნებ უფრო მეტი ინფორმაცია წამოვიდეს. აბა ვნახოთ. აი, დადგება თქვენ ცხოვრებაში ისეთი დრო, რომ თქვენს მომავალს გადახედავთ როგორც როგორიცი, რომ აი წარსულში ჩარჩენილი რაღაც, აი როგორც ჩარჩანდელი თოვლი მაგალითად, ხო? რომ აი გაივლის, ჩაივლის და მორჩა. აი რაღაც ესე დადგება დრო, რომ თქვენ ასე შეხედავთ. თქვენი განთავისუფლება ჩანს, როგორც იქნა განთავისუფლება წყლის რაინდი. მაგრამ რა არის იცით, მარტოობა, მარტოდ რატო გრძნობთ თავს? რაღაც აი ესეც დაკვებათ. ეს იგი ტიპიური დეპრესიული ადამიანის ინფორმაცია მოდის. მოციფულობა, გამოცდილება ჩანს, მარტოობა ჩანს, მარტო ბრძოლა ჩანს და სიყვარულის დიდი სურვილი ჩანს, რომ თქვენ გინდათ სიყვარული, რომ მოგბეზრდათ მარტოობა და გინდათ გვერდით ყავდეთ ვიღაც.
სამყარო დათმობაზე მიდის თქვენთან, კომპრომისი ჩანს, ენერგიები, საწყის ენერგიებს უბრუნდებით და უფრო სწორად გიბრუნდებათ ეს საწყის ენერგიები. და ნახეთ, როგორც იქნა, თქვენ გამოდიხართ აი ამ ჩიხიდან, აი ამ დაბურული რაღაც ფიქრებიდან, ამ წარსულის ფიქრებიდან და იწყებთ შეიძლება თქოს ახალ ცხოვრებას. ეს არის სიცოცხლის წორვილი, ეს არის სიყვარულის წორვილი და ეს არის მატერიალური საკითხების მოწესრიგება, მატერიალური. ესე იგი, სამ რაღაცას ერთდროულად აწესრიგებთ. აი აქ ნახეთ თქვენი ტოტალური ენერგია, რომელსაც თქვენ გამოიყენებთ თქვენი მომავლისთვის. ეხლა კი კონკრეტულად უკვე, კონკრეტულად შევეკითხები, რასაც თქვენ არც კი იცით, ისეთი რამე მოხდება. აბა ნახოთ, რა მოხდება ახლო მომავალში თქვენს ცხოვრებაში. რამ უნდა გაგახაროთ? აბა ნახოთ, რა გაგახარებთ? მოდით ნახოთ ახლა, აქ დარწმუნებული ვარ, ადამიანების ჯგუფი, რომელიც ინატრებს, მაგალითად, ნატრობს პირად საკითხების მოწესრიგებას და საყვარელი მამაკაცის დაბრუნებას, ხო? მეორე ჯგუფი ნატრობს ალბათ ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას. მესამე ჯგუფი ნატრობს ჯანმრთელობის გაუმჯობესებას. კარგით, შევეკითხოთ ასე რიგრიგობით. პირველი, რომელიც ნატრობს პირადი საკითხების მოწესრიგებას, საყვარელი მამაკაცის დაბრუნებას ან საყვარელ მამაკაცთან ურთიერთობის აწყობას. ნახოთ აბა, რაც მოიჩქარეს თქვენკენ. ფორტუნა, ცვლილებების პერიოდია, ჩემო კარგო, ვინც თქვენ ვინც ნატრობს საყვარელი მამაკაცის დაბრუნებას. საყვარელი თქვენი ფიქრები ამასთან დაკავშირებით გამოჩნდა და სიტუაციის შეცვლა არის საჭირო. სიტუაციის შეცვლა საჭირო, რაღაც გლობალურად უნდა შეცვალოთ თქვენი სიტუაცია, თქვენი მიდგომა ამ საკითხის მიმართ. აი ნახეთ, დიდი ბედნიერება ჩანს, დიდი ბედნიერება, ორი ადამიანის შეხვედრა, ბედნიერება, წარმატება, დიდი სიხარული. აქედან შემიძლია აი ამ ჯგუფის ადამიანებისთვის, ვინც ნატრობს საყვარელი ადამიანის დაბრუნებას, აი ეს ორი არკანი, ბედნიერება, ნახეთ, აი ეს პროგრამა თქვენთვის, ბედნიერება, ცვლილებების პერიოდი. ეს თქვენთვის. მეორე, ვინც ფინანსურ ცვლილებებს ელოდება, ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას ვინც ელოდება, აბა ნახოთ. ვინც ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას ელოდება, ნახოთ. შევხედოთ აბა, რა მოიჩქარის ამ ადამიანებისთვის ფინანსური გადასარევი. ნახეთ, რამხელა ენერგია, რამხელა მზის ენერგია მოდის ფინანსური. ამასთან დაკავშირებით ჩანს თქვენი დაღლა, ნერვიულობა, თქვენი ემოციები ჩანს ამასთან დაკავშირებით. ნახეთ, რამხელა ის ჩანს, სისარტყელა, ოთხიანის ხარბი, ნუ ესე ქვია ამ არკანს, მაგრამ თქვენ გელოდებათ დიდი რაღაცა შემოსავალი. დიდი შემოსავალი, მაგრამ აქვე მინდა გითხრათ, რომ ფრთხილად იყავით. იმხელა შემოსავალი ჩანს, იმხელა ფინანსური რაღაცა ტალღა ჩანს თქვენკენ, რომ ხიბლში არ ჩავარდეთ, ეს ერთგვარი საშიშროება იქნება თქვენთვის. გესმით? იმიტომ რომ სწრაფად მოსული, მოვარდნილი აი ეს რაღაცა წარმატება, სწრაფადვე არ დაბრუნდეს, გესმით? ამიტომ ძალიან გონივრულად მიუდექით ამ საკითხს. სამყაროს მადლობა უთხარით და ეცადეთ, რომ შეინარჩუნოთ აი ეს წარმატება. აი ასე, ნახეთ, ფინანსებთან დაკავშირებით. მართალია, თქვენ ძალიან ისეთი რთული გზა გაიარეთ, მაგრამ აღწევთ თქვენს გამარჯვებას ფინანსებთან დაკავშირებით. ეხლა აქ მინდა აი ეს ორი არკანი და სამი. ნუ ესეც იყოს, ვინაიდან ფინანსებზე ვსაუბრობთ, ესეც იყოს, მაგრამ კიდევ გეუბნებით წყალქვეშა დინებები აი ამ არკანის მიღმა
სერიოზული წყალქვეშა დინებებია. თქვენ მიიღებთ ფინანსურ კეთილდღეობას, მაგრამ ფრთხილად იყავით. ენერგეტიკა ძალიან დიდი. დასკრინეთ შეინახეთ, ვისაც აინტერესებს ფინანსური კეთილდღეობის მოზიდვა. და ბოლოს, ადამიანთა ჯგუფისთვის, რომლებიც გამოჯამრთელებას ნატრობენ. აბა ვნახოთ, რა სიკეთე მოდის თქვენკენ, ვინც ჯამრთელობას ნატრობს, რა სიკეთე მოდის თქვენკენ, ნახოთ. ჯამრთელობის მონატრებული ადამიანები. კარგად იქნებით, შემოკარგო, გადასარევი არკანები ამოვიდა. აინახეთ სილაღე, ენერგიები, ცისა და მიწის შერწყმა. ნახეთ როგორი განთავისუფლება ჩანს, თქვენი განთავისუფლება ყოველგვარი ავადმყოფური რაღაცა მოვლენებისგან. მშვიდობიანად განკურნება. ეს ვისაც ჯამრთელობის პრობლემა აქვს, მათთვის არის ეს პასუხი. აი ესე შემოკარგებო, ესე იგი ჩვენ დღეს ვისაუბრეთ ასე თემაზე. არ დაიჯერებთ, ისეთი რამე მოხდება. Ну, ეხლა ძალიან ესეთი კონტრასტული ინფორმაცია არ ყოფილა არც ერთ საკითხში. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ჩიხიდან გამოდიხართ, რაც ჩიხში დღეს იმყოფებით. აი ეს არის. გამოდიხართ ღვთის შეწევნით. და მადლობა უნდა უთხრათ ღმერთს, შემოკარგებო. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის. შეიძლება სათაური შევცვალო, ასეთი ძალიან ესეთი რაღაცნაირი. Ну, შეიძლება про лайки გავხატო. Хо, моглет да лайкет თქვენი. დალაიქეთ ვიდეო, ქვემოთ მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა, დამიმესიჯეთ და ვთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტაროს კარტი თქვენსავე შეკითხვებზე. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. იმეორებ 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. ასე რომ გისურვებთ, შემოკარგებო, მშვიდობიან დღეებს, წარმატებას, ჯამრთელობას, პირად საკითხებში გამართლებას, ორმხრივ სიყვარულს და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.